გოხჭია ჩემს თუმარიაგო დიდი მადლობა სტუმრობისათვის. აი რაღაცნაირად 2 დღე არჩევნებამდე რაღაცა უცნაური პასაჟი მედიასთან მიმართებაში რაღაცა ბიძნევანიშვილის ძველი ამბობენ რომ უფრო ძველი წერილია და გამოვიდა მგონი ყურადღებაც უკვე აღარავინ მიაქცია არ ვიცი შენ თუ წაიკითხე მაგრამ ძირითადი აქცენტი გახარიაზე იყო იქ გაკეთებული რაც მე ვნახე ყოველ შემთხვევაში იქ ყოფილი პრეზიდენტის შეტყობინებები და რაღაცნაირად წინასაარჩევნო გარემოში ეს პასაჟები უფრო აქტიურად შევიდა. აი როგორ დაახასიათებ რაც ხდება. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მე მგონი ის ხდება რაც ბოლო 9 წლის განმავლობაში რასაც უყურებთ. კლასიკაა ჩვეულებრივი ჟანრის ქართული ოცნება მისთვის საწინააღმდეგოს ყველაფერს უწოდებს ნაცებს. მნიშვნელობა არ აქვს ვიზე ლაპარაკობს ის ცდილობს რომ ნაცებს შეაზილოს და ასე გაიმარტივოს ნებისმიერ დისკუსიაში მონაწილეობა. ეს ყველაფერი გახარიასთან ბრძოლაც ეს მთელი ეს პერიპეტიები ну დიდი ალბათობით ახლა არის ამის ნაწილი, იმიტომ რომ სხვა რაღაცაზე საუბარს ჯობია რომ ნაცობაზე. პარანოიაში გადავიდა ხელისუფლებას თუ მე არ ვიცი პარანოია რამდენად არის ეს ფიზიკურად თქვენ იცით რომ მე საერთოდ გონია რომ ეს რაღაცნაირად შეთანხმებულიც კი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ რასაც აკეთებს ქართული ოცნება, იმას აი ფაქტორულად აახყვება ხოლმე მიხეილ სააკაშვილი თავისი თრუ დაპირებებით ჩამოსვლის შესახებ. და შესაბამისად აი ეს თამაში რომ ჩამოვალ არ ჩამოვალ არჩევნების მერე ჩამოვალ შეიკრიბეს და მოდივარ დინამიკაში და ზუსტად ეგრეთ წოდებული ასე ვთქვათ ჯავშნის ჩვენებით. არა მე არ მგონია რომ მაგრამ ჯავშნას სამე კავშირი კონდეს მე მთელი დღეს მოუწოდებს სააკაშვილს რომ გადაცვალოს ბილეთი და უფრო ადრე ჩამოვიდეს იმიტომ რომ შეუძლებელია შენ თავი გეგონოს თავარსარდალი და ბრძოლის მერე მოვალოა ეუბნებოდეს შენს ჯარისკაცებს აქედან გამომდინარე მე მგონი ის არ არის სწორი და პირიქით ახერხებს ასე ქართულად არჩევნების შედეგის შემდეგ იწყება ბრძოლა. ხო და აი მანამდე ეს ყველაფერი მე მოვდივარ და დამხვდით არჩევნების მერე ამობილიზებს ქართული ოცნების ამომრჩეველს და საკმარისად არ ამობილიზებს ოპოზიციის ამომრჩეველს. და ეს არის ჩემი აზრით თავარი პრობლემა და ამიტომაც მგონია რომ უნდა დაირღვეს ეს ტრადიცია და ან ჩვენ უნდა დავიჯეროთ რომ არსად არ ჩამოსვლას არაპირებს სააკაშვილი ან ჩამოვიდეს და დავინახოთ. ოღონდ ეს არჩევნებამდე უნდა მოხდეს ჩემი აზრით რომ მორჩება არჩევნები მაშინ კი არა არჩევნებამდე მე რა წავაგე არჩევნები და არ ჩამოხვალ ანუ რას ნიშნავს ეს მოდი და გინახავს ხალხი და მობილიზდება მოვა არჩევნებზე და ასე შემდეგ მაგრამ რა შედეგი უნდა რომ დადოს აი მე რასაც ვაკვირდები სააკაშვილმა ამ შემთხვევაში რა უნდა ამითი მიაღწიოს მაგალითად ქართული ოცნების ეს პროპაგანდის შედეგს ხვდებით ეხმარება ქართული ოცნებას ჩემი აზრით ნებსით თუ უნებლიეთ შეიძლება არიან ადამიანები რომლებიც ამბობენ რომ ეს ამას უნებლიეთ აკეთეს ასე გამოზდის მაგრამ მე ამჯერა რომ 9 წლის განმავლობაში ამას უნებლიეთ აკეთებდე ამ ხელას სარგებელს აძლევდე შენს მოწინააღმდეგეს და ამაში არაფერს არ ითხოვდე და ანუ ამ შემთხვევაში შენ ეს ძველი შეფასება შედარებით ასე ვთქვათ რომ რაცინად ივანიშვილთან შეთანხმებული მოქმედება მოდიფიცირებულია თუ ну იცით როგორ არის რაღაცა ტრანსფორმაციებს შეიძლება განიცდის სივრცესა და დროში რაღაცნაირად, მაგრამ თამაშის ხაზი ზოგადად არ იცვლება. თამაშის ხაზი არის ჩვენ დავრჩეთ მარტო მოედანზე და ჩვენ დავრჩეთ როგორ რომ სიგიჟეები მოვაწყოთ, რომ დანარჩენი ყველაფერი გადავფაროთ. და ეს ჩვენი სიგიჟეები ერთი აი მოდის და არ შემოუშვებ დავიჭერ და მეორე მოვდივარ და ვერ დამიჭერენ კამპანია ჩატარდეს და არა რამეზე საქმიანი დისკუსია მთელი საარჩევნო კამპანია ფაქტობრივად მიხეილ სააკაშვილის ამ ეტაპის გამოჩენამდე საქმიანი დისკუსიას გრძნობდი წინა საარჩევნო კამპანიაში და როდის არ იყო ჩვენი საარჩევნო კამპანიები ამ აწყობილი სულ ასე იყო აწყობილი და მთავარი პრობლემა ამაში მდგომარეობს რომ მთელი საარჩევნო კამპანია ჩვენ ჩავატარეთ ისე რომ დებატები არ ყოფილა ქართულ მედია სივრცეში ფაქტობრივად დებატებს მაშინ აქ აზრი როდესაც ასე ვთქვათ ხელისუფლებთან მონაწილეობს ყველა ანუ ის შეთავაზება რომ მარტო ოპოზიციურ პარტიებს ქონდათ ერთმანეთში დებატი თავისთავად არა ოპოზიციურ პარტიებსაც შეიძლება ქონდეთ თუ ისინი სალაპარაკოდ არიან მოსული უბრალოდ როგორც ხელისუფლება არ არის სალაპარაკოდ და სიტყვით გამოდის ასე ოპოზიციაც მართლა რომელი საკითხია რომელიც ქართულ ოპოზიციას აწუხებს რომელი თემა არის ეს ერთი ესეთი რომელზეც ეს პარტიას ვერ გამოყოფ რომელიც უფრო საგნობრივი შეიძლება იყოს ჩვენს პარტიას გამოყოფ რომელიც საგნობრივია და აქვს ჩამონათვალი საკითხების და დანარჩენი აბა მითხარით მე მზადა ვარ ყველა თემაზე სალაპარაკოდ ჩვენს თემათან დავაპყრობ მართლა სალაპარაკოთ აი ვიღაც რევოლუცია უნდათ კაცო კი ბატონო ოღონდ შესაბამისი სერიოზულობით არა რაღაცა არასერიოზული განცხადებებით არამედ რავი ჩამოდის კაცი როდის ჩამოდის სად ხვდებით რომელ აეროპორტში საიდან იწყება რაღაცა ხო უნდა იყოს უფრო სერიოზული დისკუსიები და აი ამ ცრუ რევოლუციებით ზოგადად და აი არაფრის მომცემი გაგრძელებები რო არა აქვს საერთოდ არაფერი მასეთი ნაბიჯებით პირიქით საპროტესტო მუხტი იჭმევა ესე რომ ვთქვათ რაღაცნაირად
ნელდება ეს ადამიანებს იმედი უთროვდებათ და მე მართლა გულშემატკივრობ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი ჩამოვიდეს საქართველოში, მოუწოდებდი და მგონია, რომ ის თანაგუნდელებსაც უნდა მოუწოდო, რომ ხმამაღლად უთხრან თავიანთ ლიდერს, რომ კაი რა ბოლოს და ბოლოს კაცო გითხარი ჩამოდი ხარ, არჩევნების მერე ადრე შემოსვლა. ჩამოდი მანამდე და ერთად მოვიგოთ. თავის გუნდთან მიმართებაში სააკაშვილის განცხადებებს უფრო პოზიტიური ფაქტორი აქვს თუ ნეგატიური? არა, ეგ მე არ ვიცი რას ნიშნავს სააკაშვილის. ანუ განცხადებებით თავისი წაადგება ნაციონალურ მოძრაობას თუ უფრო ხელშეუშლის, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას შეგახსენებ, რომ ბოლო პერიოდში გაიზარდა რეიტინგი. ყოველ თვეში ესეთი კვლევითი მაჩვენებლების საერთო ტენდენცია ასეთია. ყოველ თვეში რასაც უყურებთ იგივე პოლიტიკური კონკურენტებისაგან, პარტიებისგან ლოიალობა შედარებით უფრო გაზრდილი არის, რაღაცნაირად განახლების რეჟიმი ჩანს, ყავს სახეები, რომლებზედაც ვერ მოსთხოვებთ 9 წლიან რაღაცა პასუხისმგებლობას და რო დააკვირდეთ დღეს ვინც უფრო ჩანს ნაციონალური მოძრაობიდან ქართულ ოცნებაში ბევრად მეციპო, ვისაც ძველი წლების რაღაც წოდებში ახსენებ, ვიდრე ამჟამინდელი ნაციონალური მოძრაობის ერთად ლიდერშიპს ეგრეთ წოდებულს. ანუ იმიტომ ვამბობ, რომ რა ფაქტორი ექნება რა გავლენა? მე არ ვიცი ნაციონალურ ლიდერშიპზე ვისაუბროთ, რამდენიმე ადამიანია ჩემი აზრით, რომელსაც დამოუკიდებელი რეიტინგი გააჩნიათ თავიანთ სამაჟორიტარებში იქნება თუ სხვაგან იქნება, მაგრამ ძირითადად ხმები ნაციონალური მოძრაობის. მოდის მიხეილ სააკაშვილზე და იმას რომ რაზე დაყნობით, აი ამბობენ ხალხი, მაგრამ მე არ მინახავს არც ერთი კვლევა, არც ზოგადი, არც ღირსეული, არც მე თუმეტეს რაღაცა ესეთი უფრო მეცნიერული, რომელიც ამტკიცებს თქვა დღევანდელი ელექტორატი, თქვა დომინანტი ოპოზიციური პარტიისა ვიზე მოდის და რა მეცვლილება იყო თუ არა და რა წილია თქვა 30-70-ზე თქვა 30 ნიკას მელიას ასარგებლოთ თუ 5-95-ზე თუ 50-50-ზე აი სულ ფიქრობ რა ფაქტორით მსჯელობს ხალხი, რომლებიც აი ამ პროპორციას აყალიბებენ, რომ ძირითადი მხარდაჭერა მიხეილ სააკაშვილის გამოა. ანუ არ ვიცით. მე მაგალითად არ ვიცი, არანაირი საზომია. რაცაც როგორ დავაკვირდებით. აი მაგალითად ესე შევხედოთ, წინა არჩევნებზე მიხეილ სააკაშვილი შევიდა პარლამენტში დაახლოებით 30-მდე ადამიანით, ხო? აქედან 22 აღმოჩნდა ევროპულ საქართველოში, 21. 6 თუ რაღაც აღმოჩნდა ნაციონალურ მოძრაობაში. შემდეგ ეს პარტიები გავიდნენ არჩევნებზე. და 1-6 ადამიანი საითაც იყო. იმ მხარემ აიღო 27% და მეორემ აიღო 3% ნახევარი დაახლოებით. ახლა ხო გასაგებია ვის აძლევდნენ ხმას, ანუ მთელი ლიდერშიპი წამოსული იყო აქეთ მეორე მხარეს. ამან ხო თავის დროზე გვაჩვენა 2020-ის მაჩვენებლებით რო შეადარო, ამ შემთხვევაში ისინი აღარ იყვნენ, მაგრამ შედარებით ესეთი განახლებული ან რაღაცა განსხვავებული ტიპის. არაფერი არ დაუკარგია ხო ნაციონალურ მოძრაობამ ფაქტობრივად იგივე აიღო 2020-შიც, რაც აიღო 2016-შიც შინაარსობრივად. მიუხედავად იმისა, რომ 22 კაცი ყავდა, უბრალოდ 6 თუ 7 კაცი ყავდა შეყვანილი 30 კაციდან პარლამენტში. შესაბამისად, რას ნიშნავს ეს? ანუ პირველი მანიშნებელი არის იმისი, რომ ნაციონალური მოძრაობის მთელი მხარდამჭერების დიდი ნაწილი მოდის ყოველ შემთხვევაში ახლანდელი მოცემულობით მიხეილ სააკაშვილზე, მან ბევრი იმუშავა ამისთვის და ნუ რა ვიცი ხა ძალიან ესეთი სპეციფიური ამბავია. გაჩეხება ელექტორატ ზოგადად ამ აქტიურ ამორჩევს, რომელიც რეალურად მივა არჩევნებზე. როგორ ფიქრობ, რითი ხელმძღვანელებს თქვათ რაღაცა გახარიას ინოვაციით, ასე დავარქვათ, ქართული ოცნების პროპაგანდით, მიხეილ სააკაშვილის პროპაგანდით, თუ სხვა პარტიების პროგრამებით, მათ შორის თქვენი დამოკიდებულებებით, რისკენ უფრო გადანაწილდება რა მოლოდინი გაქვს. ანუ ამორჩევლის მიდრეკილება საიწავა, სენსაციებისკენ, სკანდალებისკენ თუ რაღაცა სხვა რამისკენ. ჩემი აზრით, ნუ რაღაც მოულოდნელობა იქნება ამ არჩევნებზე. ფაქტობრივად ყველა არჩევნებზე არის რაღაცა ტიპის მოულოდნელობა. და მე მინდა და ვფიქრობ, რომ ჩვენ შეიძლება ვიყოთ ეს მოულოდნელობა, შეიძლება სხვა პარტია იყოს ამის მოულოდნელობა, სკანდალებიც იქნება. ანუ მე ველოდები არაფერს განსაკუთრებულს, ველოდები იგივე სტილში ჩატარებულ არჩევნებს, არჩევნების მერე გარკვეული ტიპის ტემპერატურის აწევით და ხმაურით, მაგრამ იმის მიხედვით თუ რამდენად დამაჯერებლად ჩატარდება და გასცემს განსაკუთრებით CSKO დასმულ შეკითხვებს პასუხებს სწრაფადვე, მით უფრო სწრაფად მინაუდება ეს რაღაც დამაჯერებლობა რაში გამოხდება? თუ კი ეს ოპოზიციურმა პარტიებმა არ მიიღეს ის როგორც არ მიიღეს 2020 წლის ოქტომბრის არჩევნებზე, ამ შემთხვევაში დამაჯერებლობას რითი ვსაზღვრათ? მაგალითად ჩვენ ხალხი რაღაცა ამ პროცესებში შიგნიდან ვერ ხედავთ, ანუ ხედავთ მხოლოდ გარეთ გამოსულ ინფორმაციას, რითიც შეიძლება რაღაცით ვიხელმძღვანელოთ. ანუ საერთო ჯამში არ ვიცით, უბრალოდ ვარაუდების საფუძველზე, ანუ ვარაუდებს ფაქტებად ვასახებთ შემდეგ.
ამ შემთხვევაშიც ხო შეიძლება ძალიან პირობითი იყოს მაჩვენებლებს თუ ქართულმა ოცნებამ არ წააგო 53 ზემოთ თუ მიიღო დანარჩენ შემთხვევაში ხო ძალიან პირობითი იქნება რაც გინდა ახსნას ცესკომ ნუ ბევრ ამაზეა ჩემი აზრით დამოკიდებული ეს პირობითი არ არის ანუ ახლა გასულ წელს ერთ წყალში ორჯერ არ შედიან ჩვენ მაგალითად ზოგადად არავინ ჩემი აზრით ერთ წყალში ორჯერ ვერ შეხვდა მართველი პარტია რამდენი შევიდა ერთ წყალში არა მართველი პარტიაზე არ არის მართველი პარტია მთელი ერი შევიდა რაღაცა წყალში გასულ წელს და იმან მართველი პარტიის შესვლას არ გამოუწევია მარტო ეს ამბავი ზოგადად გამოიწვია ყველა ერთად შევიდა შევდივართ ერთ წყალში ხო მაგრამ მაგალითად ჩვენ გასულ წელს ბევრი ინფორმაცია არ ქონდა იმიტომ რომ ცესკოში არ ვიყავით არ ყავდა წარმოადგენელი წოდომა არ ქონდა ინფორმაციაზე და შესაბამისად ძალიან მარტივად ვაკეთებდით გადამისამართებას რომ აი ჩვენ კოლეგებისგან გვინდა ინფორმაციები ველოდებით მათგან ინფორმაციებს და ამაში დიდი დრო დაიკარგა ხო ფიზიკურად ახლა წელს ბევრია ბევრად ღიაა ეს ამბავი იქნება ვიდეო გადაღებაც ანუ ფაქტობრივად პირდებიან რომ იქნება გადამოწვევის დათვლის გადამოწვევის საშუალებაც ბევრი სხვადასხვა ფაქტორია ისეთი რომელიც საბოლოო ჯამში ადამიანებს გაყალბების პერსპექტივები შემცირებულია? რა თქმა უნდა შემცირებულია ყოველ შემთხვევაში გაყალბება რაღაც დონეზე რაც ამ ქვეყანაში ისედაც ცნობილი არის ადმინისტრაციული რესურსით მოსყიდვებით ამით იმითი რაღაც დონეზე მოხდება მაგრამ არჩევნების დღეს რაზეც სულ არსებობს ხოლმე ჩაყრიან ბიულეტენს ვერ დაიცავენ ჩემს და ასე შემდეგ ჩემი აზრით დღეს ალბათ ყველაზე მეტად არის დაცული ყოველ შემთხვევაში ამ წუთას რა ინფორმაციაც გვაქვს თუ აღმოჩნდება რომ სხვა ინფორმაცია აქვს და ცესკო რაღაცას აყალბებს არამე შეაგარებული ჩვენ პირველი ვიყვირებთ ამაზე მაგრამ ამავდროულად თუ არაფერ შუაში არ იქნება და მართლა მოხდა ისე რომ ხალხის ნებამ ასე გადაწყვიტა ჩვენ ხო რაც უნდა არ მოგწონდეს ეს ამბავი გადაწყვეტილი გვაქვს რომ რაც იქნება ის სხვა მოქალაქისათვის ამაზე წვდომა პრაქტიკულად შეუძლებელია ხა მე როგორ გავიგო რომელიღაც პოლიტიკური სუბიექტი ხელისუფლებასთან შევიდა გარიგებაში და ამიტომ ახსნა რომ ცესკოს განმარტებები მისთვის საკმარისი იყო თუ რა ლოგიკით უნდა მაგალითად ახლა ყოველ შემთხვევაში დღეს თითქოს რაღაცა ოდნავ საეჭვო იყო მაგრამ მე მგონი როგორც ბოლო ინფორმაცია მაქვს დავაგდება ყველა უბანი იქნება გადაღებული ანუ იქნება ყველა უბნის ვიდეო კამერები გარდა იმისა რომ ყველა პარტიას თავის წარმომადგენელი ყავს ამ უბანზე გარდა ამისა ყველა ბიულეტინზე თulis დროს კამერა დაინახავს ბიულეტინს რომ ადამიანები ხმამაღლა წაიკითხავს თუ ვინ არის ამ ბიულეტინზე და ეს ვიდეო მასალა დამონტაჟებელი ერთიანი ვიდეოს სახით აიტვირთება საჯარო სივრცეში. შესაბამისად თუ რომელიმე ეჭვი არსებობს რომელიმე უბანთან დაკავშირებით ყველა უბნის გადამოწვევა იქნება შესაძლებელი მთელი დღის ვიდეოს ნახვით. ან დათვლის ვიდეოს ნახვით გაჩნდა რომელიც გაინტერესებს. რაც თავისთავად ცხადია რომ ართულებს ბევრად გაყალბებას და აქ რო დაიწყო გაყალბების აი ამ ადგილას როცა ასეთი ტიპის დაზღვევა უფრო ნაკლებად საეჭვოა ვიდრე სხვა ადგილას. და იქაც მისახედია და იქაც ყურადღება ამის აქცევი. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩემი აზრით წლევანდელი არჩევნებზე გაყალბებულია თუ არ არის გაყალბებული თქვა, ამას ბევრად უფრო მეტი მტკიცებულება დაჭირდება ნებისმიერ მხრიდან. და კიდევ ერთი შეკითხვა 36 ნომერ გირჩს ზოგადად რომ დავაკვირდით რაც კი რაიმე კვლევა ჩატარდა ოფიციალურად შედარებით თქვენ რომელ კვლევებს აღიარებთ? მე ახლა გარკვეული სტანდარტია რის გამოც უნდა დავასახელო მაშინ ყველაფერი უნდა მოყვერის სრულად ცეთერში არ მაქვს ამიტომ თქვენ რომ შეფასებას ვიცოდეთ რაც გამწელდა ზოგადად საერთო ტენდენცია ამიტომ გეუბნებით მე რომ დავასახელო ხოცების კვლევა საერთოდ რაც არის არა საერთოდ ვერ იქნება გავრცელდა მაგალითად რამდენიმე კვლევა სადაც ჩვენ გვაქვს 0.3%-დან 2%-მდე ხო გესმით ანუ 2%-ამდე თორცები 3%. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რა იყო საერთოდ კვლევაში? თორცები 3%. ყველაზე დაბალი 0.3 ხოცების. ხო და ახლა თქვენ მეუბნებით რომ აი კვლევების ის ვრცელდებაო და ნუ სიმათ სხვადასხვა კვლევებს სხვადასხვა მიზნები აქვს. და თქვენ თუ ახლა მევეტყვით რომ მაგალითად ქართული ოცნების მიზანი არის რომ მისთვის ნუ ისეთი სასურველი კონფიგურაცია წარმოადგენინოს ადამიანებს. ხო. შესაბამისად იმას ისე აწყობს როგორც თვითონ გაუხარდება. კოშკაში არის კვლევა რომელიც თქვენთვის იყო უფრო დამაჯერებელი. არა, იცი რა არის, 3 დღეა დარჩენილი. აი ამაზე დამაჯერებელი რა უნდა იყოს? დავიჯერებ იმას, რასაც 3 დღეში ვნახავ. ისევე როგორც გასულ წელს ხო დავიჯერე კაცო არჩევნების შედეგები. საბოლოო ჯამში რომ ამდენი პროცენტი მქონდა და მასე ვიძახი რომ 3% მქონდა. ახლა ამ არჩევნებზე დავინახავ 3 დღეში. და კვლევებზე გააჩნია, მაგიტომ გეკითხებით, რომელ კვლევაში, სხვადასხვა კვლევების მიმართ სხვადასხვა ტიპის კრიტიკული მოსაზრებები მაქვს. ზოგს ამაში ვეთანხმები, ზოგს იმაში, მაგრამ ზოგადად რო ვისარგებლოთ, ვისაუბროთ ყველა კვლევაზე ერთობლივად, ეს კვლევები სხვადასხვანაირია საერთოდ. არა, სამამ საერთოდ ტენდენციას, რომელშიც წინსვლა ნაკლებად ჩანს თქვენი ანუ არა, როგორ არ ჩანს, არა 3% პარტიისთვის, რომელიც გასულ წელს შემდეგ ამხელა რაღაცები ქარტეხილები გადაიტანა, იგივე შედეგი. ადგილობრივი მმართველობის არჩევნებზე, რომელიც სხვა ტიპის არჩევნებია შინაარსობრივად.
ჩემი აზრით საერთოდ არ არის ცუდი შედეგი, მაგრამ ნახოთ ჩვენ უფრო მეტი გვინდა, მართლა უფრო მეტ ველოდებით, იმიტომ რომ გონია რომ ერთი წელია ამ ქვეყნის მოსახლეობას სიმართლეს ველაპარაკებით ნებისმიერ ფასად რასაც ხედავთ. და გონია რომ ეს არ დარჩება შეუჩნეველი. და ვსაუბრობთ ძალიან არაპოპულარულ, მაგრამ მტკივნეულ საკითხებზე. კი, ბევრ ამას ვიზიარებ, თუმცა თქვენ წარმოდგენა სიმართლეზე თუ იქნება მოქალაქეების სიმართლის წარმოდგენის ტოლფასი. არა, მე ჩვენ რასაც ვაპარაკობთ, ზოგადად ძალიან გვიჭერს ისეთი რამის თქმა, რაც არ ვიცით. რასაც რაღაცას ვაპარაკობთ, როცა რამეს ვპირდებით, იმას ვასრულებთ. ტესლას შემთხვევაში გადაჭარბებითაც კი შევასრულეთ დაპირება. ასეთი ერთადერთი პარტია ვართ მოიხსენებათ. ამიტომ ზოგადად რასაც ვსაუბრობთ, ყველაფერზე პასუხს ვაგებთ იმ ხალხისთვის, ვისაც ახსნის მოსვენა შეუძლია და გაანალიზების უნარი აქვს. ადამიანი რომელიც პროსტა იმიტომ გლანძავს რაღაცის გამო არ მოწონხარ ან უბრალოდ რავი სხვა პარტიის წარმომადგენელია და არაფერს არ გიხსნის უბრალოდ აი შეასეთო გეუბნება იმას უბრალოდ ყურადღების მიქცევას აზრი არ აქვს ხა ჩვენ დიდი ხანია პოლიტიკაში ვართ და ასეთი ადამიანები ზოგადად არ იწვევენ ყურადღებას ანუ იცი რომ ამ ეს არ არის საინტერესო მაგრამ საინტერესო კრიტიკულ მოსაზრებას ყოველთვის უყურებ ნებისმიერ შემთხვევაში და ეს ყველაფერი გაინტერესებს და ჩვენ ვფიქრობთ რომ რაღაც თვალსაზრისით ძალიან პირნათელი მივდივართ ამ არჩევნებზე ჩვენ სამომრჩეველთან ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რომელიც ამ პარლამენტში არც ერთ პარლამენტში არავის არ გაუჟღერებია გავაჟღერეთ ბევრი ისეთი ადამიანის და ისეთი ჯგუფის წარმომადგენლობაზე გამოვთქვით თანხმობა რომ მათ არასოდეს აქამდე პარლამენტში წარმომადგენელი არ ყოლიათ და ფაქტობრივად ეს შეთავაზეთ ძალიან ისეთი ადამიანური და სწორი პირობებით და ახლა გჭირდება უბრალოდ რაღაცნაირად დადასტურება, მათგან გამხნევება, რომ ჩვენ რასაც საუბრობდით, ის გასაგებია და საჭიროა ადამიანებისთვის. ეს ასე ძალიან მარტივად. დიდი მადლობა ჩემთვის ნებისმიერ შემთხვევაში ყველა ტიპის სახელმწიფო შტოში, მათ შორის თვითმმართველობაში საინტერესო ადამიანები ნამდვილად არის სასურველი, რომელიც თქვენს გუნდში არაერთი მოიპოვება, ამიტომ სიამოვნებით გულშემატკივრობ წარმატებებს გისურვებ. იაგო ხვიჩია იყო ჩემი სტუმარი და გადაცემის მეორე ნაწილში კი დავით კირკიტაძე, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი და რუსთავის მერობის კანდიდატი იქნება ჩემი სტუმარი 2 წუთში დავბრუნდებით.